შუახევში სოფელ ბუთურაულში მეწყრული პროცესები გააქტიურდა. ადგილობრივების თქმით, პროცესი დიდი ხნის წინ დაიწყო. ბოლო დროს კი მდგომარეობა განსაკუთრებით დამძიმდა. სოფელში მცხოვრებლები ამბობენ, რომ ვითარება ყოველდღიურად იცვლება და ერთი უბანი გარის სამყაროს უკვე მთლიანად მოწყდა. 20-მდე ოჯახი მეწყერს საშიშ ზონაშია მოქცეული. მოსახლეობის თქმით, სტიქია უხმა ნალე ხმა გააქტიურა. ადგილობრივები მთელი სოფლის განსახლებას ითხოვენ. დამეწყრილი ტერიტორია გეოლოგიურმა სამსახურმა შეისწავლა. შუახევის მერის ინფორმაციით, შესაბამისი ღონისძიებები გეოლოგიური დასკვნის მიხედვით გატარდება. Ერთი უბანი არის იზოლირებული. Რადგან მიწის სავალი ნაწილი არის ჩაკეტილი ამ მეწყრული პროცესების გამო. Და ეს უბანი, რომელიც იზოლირებულია, ბავშვები ვერ დადიან სკოლაში, ანუ ძირითადად გადაადგილება ხდება ფეხით ნებისმიერ შემთხვევაში. Რადგან ტრანსპორტი შეჩერებულია, ვერც სამედიცინო დახმარება ვერ არის აქტიური მოკლე. Და ანუ მშობლებიც ვერ უშვებენ ბავშვებს სკოლაში იმის გამო, რომ საფრთხეა და არ მიდიან ამ დაბიჟსა არ დგამენ მოკლედ. ხელისუფლების მერიასთან შეხვედრა რამოდენიმეჯერ ჰქონდა და მათი დამოკიდებულება ჩემი აზრით თავდაპირველად იყო ლოგიკური. ანუ ეტაპობრივად უნდა მომხდარიყო ყველაფერი, გეოლოგების შემოწმება, შემდეგ დასკვნის დადება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ გასათვალისწინებელი არის დროის ფაქტორი. აი, თავდაპირველად აღნიშნე, რომ ყოველ დღე შეინიშნება ცვლილებები. გეოლოგების დასკვნა, ანუ ერთ დღეში ვერ იდება ლოგიკურია, ერთი კვირა ელოდებიან და აი ზუსტად ამ მონაკვეთში უკვე ხალხი არის აღშფოთებული.